Energetikis ministri, vicepremieri, Kakhikaladze, Vaivlis, Trebulshi, Imqopeboda, Igi chvens khalakshi, ori infrastrukturuli proyektis prezentatsias daestro. Kakhikaladze, Mimeretis mkharis gubernatortan da Trebulis majoritar deputatotan ertad, adgilobriv mosakhleobas gazifitsirebis meore etapis proyektis detalebi gaatsno, romelits 2015 წლის ივნისის ჩათვლით 5107 აბონენტის გაზიფიცირებას გულისხმობს. პროექტის საერთო ღირებულება 2,120,000 ლარია და მისი დამკვეთი ენერგეტიკის სამინისტროა, ხოლო უშუალო შემსრულებელი ტენდერში გამარჯვებული კომპანია კომფორტი 21-ია. აღნიშნული პროექტის ფარგლებში მოხდება მთლიანად ქალაქში 99,206 კილომეტრის სიგრძის ქსელის მონტაჟი. გაზაფულიდან კი სამუშაოებში გაზგამანაწილებელი კომპანია Socar Georgia გაზი ჩაერთვება, რომელიც უშუალოდ თითოეული აბონენტის გაზიფიცირებას მოახდენს. ტრიბულის სრული გაზიფიცირება მომავალი წლის ზამთრამდე იგეგმება. 360 დღე დაჭირდება ამ პროექტის დასრულებას, რაც ფაქტიურად განსაზღვრავს მთელი ტყიბულის რაიონის ცენტრის ქალაქის გაზიფიცირებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან, არ ქონდათ იმის საშუალება ესარგებლათ ბუნებრივი აირი და ამ პროექტის განხორციელების შემდეგ მათ უკვე ექნებათ ის ელემენტარული პატარა საშუალება ისარგებლონ ბუნებრივი აირი. რა თითეული მოსახლესთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მიხარია, რომ ძალიან მაყოფილია ადგილობრივი მოსახლეობა ამ პროექტის დაწყებით. მე ვფიქრობ, რომ ეს ტრიბულის მოსახლეობისათვის ნამდვილად მნიშვნელოვანი პროექტი არის, ვინაიდან პირველი ეტაპი მოიცავდა მხოლოდ 220 აბონენტის გაზიფიცირებას და ფაქტობრივად ერთი წლის შემდგომ უკვე მთლიანად ელიტყებული იქნება თავიდან ბოლომდე გაზიფიცირებული. ეს არის მხოლოდ ქსელის მონტაჟი ამ ეტაპზე. ტრიბულის მოქალაქეების სახელით შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან გახარებულები ვართ. ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს მთელი საქართველოსთვის? იმედია, რომ მალე მთლიანად მთელი ქალაქი და მთელი საქართველო იქნება გაზიფიცირებული. დიდი მადლობა ჩვენ სახელმწიფოს ამისათვის. ამავე დღეს კახიკალაძე საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის მიერ წარმოდგენილ ტყიბულის წყალმომარაგების პროექტის პრეზენტაციასაც დაესწრო, რომლის ღირებულებაც 4 მილიონ ლარამდეა. პროექტის მიხედვით სამუშაოები შემოდგომაზე დაიწყება და გამწმენდი ნაგებობის მშენებლობის გარდა 5 რეზერვუარისა და 17 კილომეტრიანი ქსელის რეაბილიტაცია მოხდება. პროექტი ჩვენს ქალაქში ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით ხორციელდება. სამუშაოების დასრულება 2016 წლისთვის იგეგმება, რის შემდეგაც ტყიბულის მოსახლეობას 17 და 24 საათიანი წყალმომარაგება ექნება. დიდი მადლობა მინდა გადავხადო პირველ რიგში საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, რომლის უშუალო ინიციატივით არის წყლის პროექტი ტყიბულისათვის მომზადებული, ისევე როგორც ამ საქმეში დიდი წვლილი მიუძღვის ბატონ დავით ნარმანიას, რომელიც მაშინ გახლდათ ინფრასტრუქტურისა და განვითარების მინისტრი. დღეისათვის ჩვენ გვაქვს სახეზე პროექტი, რომლის განხორციელება დაიწყება სექტემბრიდან, უკვე გამოვლინდება ტენდერში გამარჯვებული კომპანია. ძალიან დიდი ძალის მოვა საჭირო იმისათვის, რომ სამუშაოები განხორციელდეს ხარისხიანად. პირდაპირ ვიტყვი, რომ როგორც ხდებოდა წლების განმავლობაში, ეს თანხა დაიხარჯოს ნამდვილად რეაბილიტაციაზე, როგორც მილსადენების და სხვა მიმართულებით არ იყოს წარმართული. მე იმედი მაქვს, რომ ამ საქმეში მონაწილეობას მიიღებს ადგილობრივი ხელისუფლება, დეპუტატი თავისი კომპეტენციის ფარგლებში და სადღაც 2015 წლის ზაფხულის ისათვის ჩვენ უნდა გქონდეს ევროპული სტანდარტების წყალი. და იმედი მაქვს, რომ ყველა ეს პროექტი, როგორც გაზის პროექტი, ასევე წყალსადენის პროექტი, დროულად განხორციელდება და რაც მთავარია, განხორციელდება ხარისხიანად. წყალმომარაგების კომპანია მიმდინარე წელს გეგმავს დაიწყოს ქალაქ ტყიბულში 4 მილიონი ლარის ღირებულების პროექტი, რაც მოიცავს რეზერვუარების მშენებლობა რეაბილიტაციას, ასევე მაგისტრალური მილსადენის მშენებლობას, ასევე შიდა გამანაწილებელი ქსელი, თანამედროვე ტიპის საფილტრი სადგურის მშენებლობას, რაც მთლიანობაში პროექტის დასრულების შემდგომ უზრუნველყოფს ქალაქ ტყიბულის 60%-ის 24 საათიან ხარისხიან წყალმომარაგებას, ხოლო 30% კვლავ დარჩება 18-20 საათიან გრაფიკზე, რასაც შემდგომ ასევე ჩვენი კომპანიის ძალისხმევით იქნება გამოსწორებული.
Paralelurat, საქართველოს წყალმომარაგების კომპანია ქალაქში არსებული ამორტიზირებული უბნების რეაბილიტაციასაც უზრუნველყოფს. Ამჟამად კი აღნიშნული კომპანიის მიერ ქალაქში ორი რეზერვუარის გამწმენდი ნაგებობისა და 14 კილომეტრიანი გამანაწილებელი ქსელის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც მიმდინარე წლის ივლისის ბოლოს დასრულდება. Проектის ღირებულება კი 1,5 მილიონ ლარს შეადგენს.